სახელი და გვარი? ავთანდილ სურმანიძე. საიდან ბრძანდებით? ტაღვიშხეთის რაიონის სოფელი ნიგზია. რომელ პარტიას წარმოადგენთ? ალასანია თავისუფალი დემოკრატები. ძალიან მოკლე დროში დამთავრდა ეს დაკითხვის პროცესი და რა ტიპის შეკითხვები იყო? იყო ძირითადად ფინანსური მხრიდან, ესე იგი დამაფინანსდა პარტიამ. ან მე რაიმე ხო არ გამიგია პარტიის სასარგებლოდ შემოწირულობები ან რაიმე დახმარება. დაფინანსება ქართულ ოცნებას გულისხმობთ თუ რომელ პარტიას? ყოველ შემთხვევაში დაკონკრეტებული არ იყო, მთლიანად პარტიულ საუბრაზე იყო საუბარი. და რა ვითარებაში ჩაიარა, რაიმე ზეწოლა ხომ არ ყოფილა? არავითარი, ძალიან ზრდილობიანად გვესაუბრა პიროვნება, ვინც აწარმოებდა დაკითხვას, მას დაახლოებით 15 წუთს გასწამეს. არა, საერთოდ არა. და ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული შეკითხვები იყო რაიმე? ან გაზეთს თუ ავრცელებდით, ან ხელმოწერებს თუ აგროვებდით? უბრალოდ მათ როგორც თქვეს, გაინტერესებდათ ფინანსური მხარე და პარტია მაფინანსებდა თუ არა, ან საიდან ვიცოდი თუ არა იმის შესახებ, საიდან ღებულობდა პარტია ფინანსურ შემოწირულობებს ან თუმცა შენ ქართული ოცნების პარტიიდან დაფინანსება არ მიგიღია. არ მივიღე. და არც გაზეთი გაგივრცელებია და არც ხელმოწერას შეგიგროვებია. როგორ ვითარებაში იყო ეს შეკითხვების ზეწოლას არ ქონია? არავითარი, მშვიდად მეკითხებოდა და თან ესე იგი რასაც მეკითხებოდა იმას ვპასუხობდი და თან მწერდი ვაზრობდი და განმარტებას ჩვეულებრივ.